სახელითა მამისათა და ძისათა და ძმიდისა სულისათა. დღევანდელ დღეს ეკლესია მოესწრებს საშინელ სამჟავროს ღვთისა, ღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, მაცხოვრის მეორედ მოსვლასთან დაკავშირებით, სიტყვა თქმული წმინდისა მღვდელმთავრისა იოანე ოქროპირისა კონსტანტინოპოლელი პატრიარქისა. გარიგებ ძმებო, ღვთის განგებულებაზე აზრი შეიქმნათ, არა მარტო ახლანდელის, არამედ მომავლის მიხედვითაც. იმიტომ რომ ახლანდელი ბრძოლა ასპარეზობისა და ჭიდილის ადგილია, ხოლო მომავალი ჯილდოსი, გვირგვინებისა და მისაგებელისა. და როგორც ფალავანი ასპარეზობის ადგილას ოფლში, მტვერსა და დიდ სიცხეში უნდა იბრძოდეს, იჭირვებდეს და სხეულს ძაბავდეს, ისე მართალმაც აქ ბევრი რამ უნდა აიტანოს და ყველაფერს მხნედ გაუძლოს. თუ კი იქ სურს ბრწყინვალე გვირგვინები მიიღოს. ამიტომაც პავლეც გამუდმებით აღდგომის შესახებ სიტყვით მოგმართავს და როგორც მოისმინეთ მოგვიწოდებს, როცა ასე ამბობს და ჩვენცა გვრძამს, რომლისთვისცა ვიტყვით, ესე უწყით რამე თუ რომელმან აღადგინა უფალი იესო, ჩვენცა იესოს მიერ აღმადგინეს და წარმადგინეს თქვენთანა, ამისთვის არა გვეწყინების. ამბობს, რადგან ღვაწლში უდიდეს ნუგეშად მომავლის იმედი აქვს. მათ არ უთხრა, ამიტომაც გულს არ იტეხთო, არამედ რაო, ამისთვის არა გვეწყინებისო, რითაც მიუთითა, რომ თვითონაც განუწყვეტელი ღვაწლშია, არამედ აღა თუ გარეშე ესე კაცი ჩვენი განიხსნების, არამედ შინაგანი განახალდების დღითი დღეო. როგორ განახალდება? რწმენით, იმედით, გულმოდგინებით, განსაცდელების მხნედ გადატანით, რაც უფრო ურიცხვია განსაცდელნი, რომლებსაც სხეული იტანს, მით უფრო მეტ სასუებას იღებს სული და უფრო ნათელი ხდება, როგორც ოქრო, რომელმაც ცეცხლში დიდხანს გამოიარა. თანაც ნახე, როგორ ამბობს იგი ახლანდელი ცხოვრების წუხარების შესახებ. რამე თუ საწუთოი ესე მცირე ჭირი ჩვენი, ამბობს იგი, გარდა მატებულსა და გარდარეულსა დიდსა დიდებასა საუკუნესა შეიქმს ჩვენთვის. რამე თუ არა ვხედავთ ჩვენ ხილულსა ამას, არამედ უხილავსა მას. ანუ ვინაიდან ჩვენი წამიერი და მცირედი ტანჯვა უზღვავსა და უსაზომო დიდებას შეიქმს ჩვენთვის, როცა ხილულს კი არ მივაპყრობთ მზერას, არამედ უხილავს. ვინაიდან ხილული წარმავალია, უხილავი კი წარუვალი. და მთელ საქმეს იმედში უყრის თავს და სხვა ადგილასაც რომ ამბობს, რამე თუ სასოებით ვცხონდებითო, აგრეთვე ხოლო სასოებაი ხილული არაას. აქაც იმავეს განმარტავს და ახლანდელს მომავალს უპირისპირებს, წამიერს მარადილს, სუბუქს მძიმეს, წუხარებას დიდებას და ამასაც არ სჯერდება, არამედ სხვა გამოთქმასაც დაურთავს, რომელიც წინანდელის აზრს აძლიერებს. გარდა მატებულსა და გარდარეულსა დიდსა დიდებასა საუკუნესა შეიქმს ჩვენთვისო, ამბობს იგი. შემდეგ საშუალებაზეც მიუთითებს, როცა ამბობს, ჭირი თუ როგორ ხდება მცირე, მაშ როგორ, რამე თუ არა ვხედავ ჩვენ ხილულსა ამას, არამედ უხილავსა მას. ამგვარად ესეც ახლანდელი იულია, ისიც მომავალი დიადია. თუ კი ჩვენ თავს მოვარიდებთ იმას, რაც ხილულია. იმიტომ რომ ხილული დროებითია, შესაბამისად ასეთივეა მწუხარებაც. ხოლო უხილავი მარადიულია, შესაბამისად ასეთივეა გვირგვინებიც და მას არ უთქვამს მხოლოდ ასეთია მწუხარებო, არამედ ყველაფერი, რაც ხილულია, თუნდაც ეს იყოს სასჯელი, თუნდაც მოსვენება, რათა აქაც
თავი არ მოგქონდეს და იქაც არ შევწმუნდეთ. ამიტომაც მომავალზეც არ თქვა მარადიული სასუფეველი, არამედ მარადიული უხილავი. თუნდაც ეს იყო სასუფეველი, თუნდაც ისევ და ისევ სასჯელი. რათა არც აქ შევშინდეთ და გულდამშვიდებით არც იქ ვიყოთ. ამგვარად თუ კი ხილული დროებითია, ხოლო უხილავი მარადიულია, მაშინ უკანასკნელს უმზიროთ. მარადილს მართლაც რა შენდობა გვექნება, როცა მარადილს დროებით ვამჯობინებთ. მართალია ახლანდელი სასიამოვნოა, მაგრამ მუდმივი არ არის, ხოლო რაც მაშინ ტანჯველია, ის მუდმივი და უპატიებელია. რა შენდობა შეიძლება არსებობდეს მათთვის, რომლებიც სულიწმინდას ეღირსნენ, ანუ ნათლობის ღირსნი გახდნენ, მართლმადიდებლები გახდნენ, ასეთი ნიჭით დატკბნენ და დაბალს მოშურნეებად იქცნენ, მიწაზე ჩამოცვიდნენ. ანუ დაუტევეს ეს მადლი და წარმართებივით ცხოვრობა. და მართლაც ქედმაღალი ადამიანი, რომელსაც სურს ყველას მოსწონდეს, ვინც ხელთ მოხვდება, უფრო მეტად მონა, ვიდრე ნებისმიერი პატიმარი. პირიქით, ვინც ეს დიდება გათელა, ვინც სხვათა აზრზე არ ზრუნავს, ყველაზე მაღლა დგას და მხოლოდ ის არის თავისუფალი. იგულისხმება ისეთი აზრები, რომელიც არ შეესატყვისება ქრისტიანულ რწმენას, ზნეობას. მაგალითად, როცა ჩვენ ვცდილობთ, რომ რწმენით ვიცხოვროთ, ხოლო არიან ადამიანები, თქვათ, რომელიც ურწმუნოებით ცხოვრობენ, ღმერთიას არ სამთ, თქვათ, თუნდაც ის გარემო, რომელსაც ლიბერალური გარემო ქვია, რომელიც დაცინით, ქედმაღლურად უყურებს ქრისტიანი ადამიანის ცხოვრებას. აი იმათ აზრს არ ვითვალისწინებთ. ანუ არ ვხდებით მონანი სხვისი აზრისა, არამედ მხოლოდ მონანი ერთისა, უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. თუ ფულის ფლობის სურვილი, მაგრამ ჩვენ ბევრჯერ ვაჩვენეთ, რომ დიდ სიუხვესა და მოსვენებაში ისინი არიან, რომლებიც ფულის მხრივ სივიწროვეს განიცდიან, ხოლო უფრო მეტად ისინი, რომლებსაც არაფერი გააჩნიათ. მართლაც დავაკვირდეთ, რაც უფრო მეტი აქვს ადამიანს, მით უფრო და უფრო მეტი უნდა. და შემდეგ ძირითად და მთავარს წყდება სულზე ფიქრს, სულზე ზრუნვას და მხოლოდ მისი აზრები მდგომარეობს ერთში, რაც შეიძლება მეტი ფული დააგროვოს, რაც შეიძლება მეტი მიწიერი მატერიალური ჰქონდეს. და აქედან გამომდინარე, შმოკიც ოსტატი შემოქმედი ყველა იმ აზრისა, რომელიც ადამიანს უბიძგებს, რომ ეკლესიას მოსყვითოს, მას ასეთ აზრებს აწოდებს, რომ ხა ეს საჭიროა ოჯახისთვის, ეს საჭიროა ამისთვის, იმისთვის და ნელ-ნელა წყვიტავს ადამიანს ეკლესიას. ხოლო უფრო მეტად ისინი, რომლებსაც არაფერი არ გააჩნიათ, თუ თრობაა ტკბილი, მაგრამ ამას ვინ იტყვის? ამგვარად უფრო სასიამოვნოა მდიდარი არ იყო, ვიდრე იყო, არ დაქორწინდე, ვიდრე დაქორწინდე. აქ იოანე ოქროპირი არ ამბობს იმას, რომ არ უნდა დაქორწინდეს ადამიანი, არამედ უფრო ადრე და სხვაგანაც ის ამბობს, რომ ქორწინება ეს არის ძალიან დიდი თვირთი და პასუხისმგებლობა. უკვე შენ თავზე მარტო აღარ ხარ ადამიანი პასუხისმგებელი, არამედ პასუხისმგებელი ხარ შენს მეუღლეზეც, შენ შვილებზეც, მომავალ თაობაზე. ამიტომ ამბობს, რომ ეს არის ძალიან დიდი თვირთი და აქედან გამომდინარე, ჯობია თუ ამ პასუხისმგებლობას შენ ვერ შეძლებ, ვერ გაუძლებ ამას, ჯობია არ დაქორწინდე. არ იყო ქედმაღალი, ვიდრე იყო ქედმაღალი. აბხორცობას არ ეძლეოდე, ვიდრე აბხორცობას ეძლეოდე. აქაც მეტის მფლობელები ისინი არიან, რომლებიც ახლანდელი სიკეთეებით მოხიბლულები არ არიან. ამასთანავე მე ჯერაც არ ვამბობ, რომ ამას თუნდაც 1000 სატანჯველი შეემთხვეს, სიკეთის იმედი აქვს, რომელიც მას აძლიერებს. ხოლო იმას თუნდაც 1000 სიამე იგემოს მომავლის გამო შიში აქვს, რომელიც არღვევს მის სიამოვნებას და აშფოთებს. იმიტომ რომ ეს უკანასკნელი დასჯის
არც თუ მცირე საშუალებაა, ისევე როგორც პირველი ნუგეშისა და მოსვენებისა, უფრო მეტიც არის მესამე საშუალებაც. მაინც რომელი ის რომ ყოფითი სიამე, როცა არის, არ მჟღავნდება, რადგან იმხილება ბუნებითა და დროით. ხოლო ის არა ყოფითი, არა მარტო ვლინდება, არამედ ურყევად არსებობს. ხედავ, რომ ჩვენ შევძლებთ ვიყოთ არა მარტო ორი არაფრის წინააღმდეგ, არამედ 3-იც, 5-იც, 10-იც და 1000-იც არაფრის წინააღმდეგ. ანუ როცა ადამიანი ნუგეში ცხოვრობს, იმედით, სასოებით, რომ აქ თუ იჟება, რაღაც განსასწრებელი აქვს, მასელის ჯილდო გვირგვინი, თუ კი დაითმეს, რწმენით იცხოვრებს. ასეთი ადამიანი ბუნებრივია, რომ უხილავის იმედით არის, მარადიულის იმედით. ხოლო ის, ვისაც აქვს მიწიერი, თუნდაც თანამდებობა, თუნდაც ქონება, მატერიალური საშუალება, შიშია, იმიტომ რომ იცის, რომ სიმდიდრე შეიქმს კეთმაღლობას, ასევე სიხარბეს, სიძუნწეს და ფიქრობს იმის შესახებ, რომ ამის გამო დაისჯება. ამიტომ მისი ცხოვრება უფრო რთულია და უფრო მტანჯველი, ვიდრე იმისა, ვისაც არაფერი გააჩნია და არც იმის შიში აქვს, რომ სიამაყით დაისჯება. სიამაყის გამო დაისჯება. ხოლო შენ ეს მაგალითით რომ გაიგო, მოისმინე დიდრისა და ლაზარეს შესახებ. ერთი ახლანდელი სარგებლობდა, მეორე მომავლი. თუ შენ ერთნაირად გეჩვენება მთელი დროის განმავლობაში იტანჯებოდე. თუ მცირე ხნით იშრომ. აიტანოს ნეულება ხსნად სხეულში, თუ მოითმინოს სასტიკი ტანჯვა დაუსრულებელად. იყო გვირგვინ დადგმული და მიიღო სამუდამო სიამოვნება ამ მცირე წვრილმანის შემდეგ, თუ დაემორჩილო უსაზღვრო ტანჯვას ახლანდელი ხანმოკლე სიამოვნების შემდეგ. ამას ვინ იტყოდა, რის შესახებ ისურვების საუბარს, რაოდენობის ხარისხის ერთისა და მეორის ღირსების მიხედვით საღვთო განაჩენის შესახებ, როდემდე განაგრძნობ ხოჭუებივით ბგერების გამოცემას, რომლებიც განუწყვეტლივ ნაგავში იგანგლებიან. მართლაც ეს არ არის გონიერი ადამიანების ნიშანი. არაფრის გამო ასე ძვირფასი სულით გარისკო, მაშინ როცა მართებდათ მცირე შრომით ზეცა მიეღოთ. ანუ ნაგავში ამოგანგვლას იონე ოქროპირი უწოდებს ამ მიწიერი საზრუნავებით დატვირთვას ადამიანისა, როდესაც სული აღარ ახსოვს ადამიანს და მარადიული ცხოვრების შესახებ აღარაფერი აღარ ახსოვს. გსურს მე სხვაგვარადაც გასწავლი, რომ იქ საშინელი სამჟავრო არის. შენი სინდისის კარები გახსენი და მსაძულს შეხედე, რომელიც შენ სულში ზის. თუ კი შენ მთელი შენი თავმოყვარეობის პირობებში საკუთარ თავს განიკითხავ და უსამართლო მსჯავრს არ უშვებ, მაშინ თუ მით უმეტეს ღმერთი მართლის თავს უდიდეს განგებულებას არ აღასრულებს, ყველაფერზე მიუკვეთილებელ განაჩენს არ გამოიტანს და დაუშვებს ყველაფერი უბრალო და ზედაპირულად მოხდეს, ამას ვინ იტყვის? ასეთი ვინმე არ გამოჩნდება. ბერძნები და ბარბაროსები, პოეტები და ფილოსოფოსები, ადამიანთა მთელი მოდგმა ამაში ჩვენ გვეთანხმება, თუმცა არა ერთნაირად, მაგრამ მაინც ამბობენ, რომ ჯოჯოხეთში რაღაც სამჟავრო არსებობს. ეს საქმე იმ ზომამდე ცნობილი და საყოველთაოდ აღიარებულია. მაგრამ ჩვენ აქ მაშინვე რატომ არ ვისჯებითო იტყვი შენ? ამით ღმერთი სულგრძელებას ამჟღავნებს, სინანულის ძალით ხსნას გვაძლევს, ჩვენს მოდგმას ძალმომრეობით ტაცებას არ უქვემდებარებს და იმათ, რომლებიც უკეთესისაკენ ცვლილების შემდეგ შეიძლება გადარჩნენ, ხსნას წინასწარ არ ართმევს. ღმერთი მაშინვე უშუალო ცოდვების შემდეგ, რომ ჟიდეს და ღუპავდეს, მაშინ როგორ გადარჩებოდნენ პავლე, პეტრე და მსოფლიოს სხვა უმაღლესი მასწავლებლები. დავითი როგორ მიიღებდა ხსნის ნაყოფს სინანულისაგან, გალატელები როგორ მიიღებდნენ სხვა მრავალი. ამიტომაც იგი აქ ყველას მიმართ კი არ ითხოვს საზღაურს, არამედ ყველასგან მხოლოდ ზოგიერთების მიმართ.
იქაც ყველას კი არა, არამედ ერთს აქ ჟის, მეორეს იქ, რათა იმათი მეშვეობით, ვისაც ჟის, უკიდურესად უგრძნობებიც გამოაღვიძოს და იმათი მეშვეობით, რომლებსაც არ ჟის, მომავლის ლოდინი აიძულოს. აი ასეთია ღვთის განგებულება. ღვთის საღმრთო სწავლება საშინელი სამჟავროს შესახებ, მარადიულობის შესახებ. დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ თითოეულ ჩვენთაგანს შეგვაგონებს, რომ ვებზადებოდეთ ამ დღისათვის. და ეს დიდი მართვაც არის თავისებური სწავლება ყოველი ჩვენთაგანისათვის იმისთვის, რომ როგორც აი ამ მართვისთვის ემზადება ადამიანი და შემდეგ ემზადება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის, მარხვით, ლოცვით, ცოდვებისაგან განრიდებით, ასე უნდა იღვაწოს მან მთელი თავისი ეს მიწიერი ცხოვრება, რათა მარადიულ დიდებას მიემთხვიოს. როგორც აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულია ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ასევე უმნიშვნელოვანესია სამჟავროზე უფლის წინაშე წარდგომილებმა მოვისმინოთ ღვთის სიტყვა, რომ მის მარჯვნივ დავდგეთ, ანუ გადავრჩეთ და ვცხონდეთ, რომელიც მოგმადლოს უფალმა ღმერთმა თითოეულ ჩვენთაგანს და ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს, ყოველ ადამიანს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგლოცოთ.